ეს დღის არხი რადიო იმედზე მინი ხუგაშვილთან ერთად დღის აქტუალური თემა მოგესალმებით რადიო იმედის ღია თემში გრძელდება დღის არხი სტუდიაში ვრჩები ნინი ხუგაშვილი გაიცემის სტუმართან ერთად რომელიც გახლავთ ზურა ბატიაშვილი რონდელის ფონდის მკვლევარი აღმოსავლეთ მცოდნე მოგესალმებით ბატონ ზურა უღრმეს მადლობას გიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის მოგესალმებით მიესალმებით თქვენს მსმენელს და თემა რომელზეც ჩვენ დავისაუბროთ ეს გახლავთ სირიაში მიმდინარე პროცესები თურქეთის პოზიციები ამერიკისა და ევროპის რეაქცია ცხადია და ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ გავლენა საქართველოზე მოდით პირველ რიგში მსმენელს მივაწოდოთ ინფორმაცია და თან გავარკვეთ რა არის არსებული რეალობის სახით, რა ვითარება ამჯერად და რა როგორი იყო პრეისტორია, რა გამოიწვია ზოგადად სირიისა და თურქეთის კრიზისი და სამხედრო ოპერაცია და ასე მნიშვნელოვანია ცხადია ვეცადოთ გავიგოთ ვის რა ინტერესი აქვს ამ ყველაფერში. დავიწყოთ იქიდან რომ თურქეთი 1983 წლის შემდეგ ჩართული არის მართალია მცირე ინტენსივობის, მაგრამ მაინც სამხედრო მოქმედებებში მის წინააღმდეგ თურქეთის წინააღმდეგ გამოდის ორგანიზაცია ქურთისტანის მუშათა პარტია, რომელიც თურქეთში ევროკავშირის ქვეყნებში და შეერთებულ შტატებში აღიარებულია ტერორისტულ ორგანიზაციად. სირიაში მოქმედებს ასევე პროქურთული ხალხთა დაცვის ნაწილები, რომელსაც თურქეთი მიიჩნევს ამ ორგანიზაციის გაგრძელებად, თუმცა შეერთებული შტატები და დასავლეთის სხვა ქვეყნები ამას ასე არ უყურებენ პირიქით, მათ ეხმარებოდნენ და მათი მოკავშირეები იყვნენ ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლაში, რომელიც სირიაში წარმოებდა და სადაც, ასე ვთქვათ, რამდენიმე წლის განმავლობაში მათ შეიარაღება, მათი გაწვრთნა და დახმარება მთლიანად დასავლეთში, განსაკუთრებით შეერთებული შტატების, ასე ვთქვათ, კისერზე იყო. ახლა ტრამპმა გადაწყვიტა, რომ იქიდან გასულიყო, რადგან დიდწილად ეს ორგანიზაცია განადგურებულია ისლამური სახელმწიფო და ამ გასვლის პარალელურად იქ სიცარიელი იქნებოდა და ერთის ხრი დაიწყო თურქული სამხედრო ოპერაცია 9 ოქტომბერს ჩრდილოეთიდან და მეორე ხრი ხალხთა დაცვის ნაწილებმა საკუთარი თავის გადარჩენის მიზნით სამხრეთიდან მოიწვიეს ასადის რეჟიმი და ასადის რეჟიმთან ერთად არიან ირანის და რუსეთის სამხედრო ნაწილებიც. ამან აი ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, არსი კონფლიქტისა ამ მომენტისთვის არის ეს, თუმცა ამას აქვს ძალიან ბევრი დეტალები და თითოეულ დეტალზე ძალიან ღრმად რო ჩავიდეთ, ალბათ რამდენიმე დღე დაგჭირდება საუბარი. ბატონ ზურაბ, კრიზისი ამ ფორმით ზუსტად იყო მოსალოდნელი? თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენადაც მახსენდება ტრამპის ერთ-ერთი დაპირებაც მინიშნებების დონეზე იყო სწორედ აღნიშნული, ხო? ტრამპის ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება იყო, რომ ახლო აღმოსავლეთიდან უნდა გავიდეს შეერთებული შტატების სამხედრო ნაწილები. ერაყში და ავღანეთში კიდე უფრო მეტი რაოდენობით იმყოფებიან ამერიკელები, მათ გაყვანასაც აპირებს, თუმცა ჯერ გარკვეული არა როგორ შეძლებს ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ამ სირიის შემთხვევამაც კიდე უფრო ნაკლები იყო რაოდენობა ამერიკელები, სამხელა სიტუაციის შეცვლა და ქაოსი გამოიწვია. კიდე უფრო მეტი ამოსალოდნელი თუ ერაყიდან და ავღანეთიდან გავა, იმიტომ რომ გუნებას ისევე როგორც საერთაშორისო პოლიტიკა სიცარიელი არ უყვარს და იმ სიცარიელის შევსებას ცდილობს ყველა, ვისაც რაღაც პრეტენზია გააჩნია და ამ შემთხვევაში თქო სირიის შემთხვევაში ძალიან ბევრი ძალა და ქვეყანა არის, რომელიც კონფლიქტში მონაწილეობს, ეს ხარეები არის ერთის ხრივ ასადის რეჟიმი თვითონ შიგნით, მეორე ხრივ ოპოზიცია, მესამე ხრივ ჯიჰადისტები და ჯიჰადისტური ორგანიზაციები, მეოთხე ხრივ რუსეთია, ირანია, ისრაელია, შეერთებული შტატებია, საფრანგეთი, თურქეთი და პროტურკული ოპოზიცია ამავე დროს, ანუ ფაქტურად მივიღეთ ომი ყველა-ყველას წინააღმდეგ სამწუხაროდ. შეიძლება იყოს შეკითხვა ისტორიკული, მაგრამ ფიქრობ მნიშვნელოვანია. ამ ყველაფერში ვის რა ინტერესი აქვს? ვინ რისთვის იბრძვის? ასადის რეჟიმი თავის გადარჩენისთვის იბრძვის, რუსეთი იბრძვის ასადის რეჟიმის, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში დარჩენისთვის, იმიტომ რომ მისი დასაყრდენია ასადის რეჟიმი. ირანიც რუსეთს ბრძანეთ ხომ დიახ? ირანიც ამ მიზნით იბრძვის, ოღონდ ირანი და რუსეთი კონკურენტებიც არიან ერთმანეთის, იმიტომ რომ ორივე სურს რომ რაღაცა მეტი გავლენა ქონდეს ასადზე და ამიტომ ერთმანეთსაც ეკიშპებიან, მაგალითად რუსეთის საჰაერო სივრცეს აკონტროლებს და ხმელეთზე უფრო ირანელები იბრძვიან, მაგრამ რუსეთი ხშირად თვალს ხუჭავს თუ ისრაელის თვითმფრინავები შეფრინდება სირიის საჰაერო სივრცეში და დაბომბავს ირანის სამხედრო ნაწილებს, ეს რუსეთს აწყობს, ამიტომ თვალს ხუჭავს, ვერ ამჩნევს ამ შეფრენებს ხოლმე და
არ იმჩნევს და ამას ხედავთ ხოლმე ახალ ამბებში თუ არ გავა კვირა არ გავა რომ ისრაელმა არ დაბომბოს სირიის ტერიტორიაზე განლაგებული ირანული და პროირანული ნაწილები. ანუ ეს არ არის მხოლოდ თურქეთის და სირიის პრობლემა. ეს არის გლობალური პრობლემა და ახლო აღმოსავლეთის ძალიან ჩახლართული ხშირ შემთხვევაში ერთ შეხედვით გაუგებარიც კი კონფლიქტების და პრობლემების მხოლოდ ერთი გამოვლინებაა სირია, თორე ახლო აღმოსავლეთი არის მუდმივად კონფლიქტებით დახუნძლული მხარე, რეგიონი, არანაკლები კონფლიქტური სიტუაცია არის ერაყში, სადაც თითქმის სამნაწილად არის გაყოფილი ქვეყანა და ეს სამი ნაწილი ერთმანეთს ეომება. ფაქტიურად არ შემდგარი სახელმწიფოა. მეორე სხვრი გვაქვს ირანისა და საუდის არაბეთის დაპირისპირება და ნახეთ ჩვენ რამდენიმე კვირის წინ საუდის არაბეთზე განხორციელებული თავდასხმა, საკმაოდ სერიოზული. მესამე მხრივ გვაქვს ირან-ისრაელის დაპირისპირება და მუდმივად ესე თქვა დამოკლეს მახვილივით კიდია ისრაელის უსაფრთხოებაზე ეს ირანულიდან მომდინარე საფრთხე ირანი მას თავარ მოწინააღმდეგედ განიხილავს და ამავე დროს შეერთებული შტატების, რუსეთის, დასავლეთის ინტერესები, რომელიც კიდევ უფრო ჩახლართულს ქმნის ხოლმე სიტუაციას. და ამავე დროს ამ ხარეების საკუთარი მომხრეები სხვადასხვა ტერიტორიაზე, ხშირ შემთხვევაში ესენი არაპირდაპირ ომს აწარმოებენ ერთმანეთთან. სხვადასხვა ადგილზე მოკავშირეების სახით. ანუ ეს არ არის ბრძოლა ერთმნიშვნელოვნად კონკრეტული ერთი ნათელი მიზნისთვის, ხო? მოდით ვისაუბროთ როგორია ამჯერად უკვე არსებული რეალობა. 9 ოქტომბერს დაიწყო, რას ვარქმევთ ამ სამხედრო ოპერაციებს? სამხედრო ოპერაცია, რომელიც თურქეთმა დაიწყო და თურქეთის მიზანი ამ შემთხვევაში არის ერთად ორი მიზანი აქვს. ერთი არის მასურს შექმნას ბუფერული ზონა სირიის საზღვარზე, რადგან ეს პროქურთული ორგანიზაცია საკუთარ საზღვარს მოაშორებს, მას განიხილავს საკუთარი ეგზისტენციური პრობლემად და ფიქრობს, რომ შემდეგში იქიდან თურქეთში გადმოახცევენ და იქ ჩაატარებენ. ეს არის რეალური? იცით როგორ არის? თურქეთი იძახის, რომ რეალურია. სხვა ქვეყნები იძახის, რომ არ არის რეალური. ანუ ყველა ქვეყანას საკუთარი პრიორიტეტები აქვს უსაფრთხოების და თურქეთის უსაფრთხოებისთვის ეს ამ თურქების გადმოსახედიდან ეს ასეა. 30 კილომეტრი სიღრმეზე სურს მთლიანად გააკეთოს ეს უსაფრთხოების ზონა. ეს ორგანიზაცია მოაშორო საკუთარ საზღვრებს და ამავე დროს იგი გეგმავს დაახლოებით 2 მილიონი სირიელი ტოლვილის, რომელიც თურქეთში ცხოვრობს, თურქეთში სულ 4 მილიონი ცხოვრობს და აქედან 2 მილიონის იქ დასახლებას ფიქრობს, რადგან თურქეთში მათი რჩენა დითანხებთანაა დაკავშირებული და სხვადასხვა პრობლემებს ქმნიან ეს ტოლვილები, კრიმინალთან დაკავშირებულ, ნარკოტრაფიკთან, ადამიანების ტრაფიკთან, პროსტიტუცია და მოკლედ ბევრ პრობლემებს ქმნიან ესენი ტოლვილები თურქეთში და მათ გადასახლებას. ამ პრობლემების მოგვარების გზად განიხილავს, ერთ-ერთ გზად განიხილავს დაახლოებით იმ რიცხვის დაახლოებით 9 რაოდენობის გადასახლებას ამ ტერიტორიაზე, რომელსაც იკავებს და რომელი ოპერაციაც დღესაც გრძელდება, ჯერ არ არის დასრულებული. დაახლოებით 9 საათის ან მაქსიმუმ 1 საათის წინათ გახდა ოფიციალური თურქეთის ახალი პოზიციის შესახებ ცნობილი, რომელიც შესაძლებელია გარკვეული მინიშნებების დონეზეც მაინც არსებობდა. საერთაშორისო საზოგადოების გამოხმაურებებზე ზეწოლის ხერხებზე აუცილებლად კითხავთ, თუმცა მანამდე ოფიციალური თურქეთის განცხადებით ისინი საბრძოლო მოქმედებებს, სამხედრო ოპერაციას არ შეწყვეტენ არც ერთ შემთხვევაში, თუ ქურთები არ დაყრენ იარაღს. რა არის მოსალოდნელი ამ მიმართულებით? თურქეთი აცხადებს, რომ ებრძვის არა ქურთებს, არამედ ამ ტერორისტულ ორგანიზაციას და თვითონ ერს არერჩის. ამა მეორე მხრივ არის ის რეალობა, რომ თურქეთს სურს ამ თავისი გეგმის შესრულება. იმ ნაწილზე, რომელიც თქვა დღეს არის დაკავებული, დღეს აქვს დაკავებული ერთი, რომ დღეს არის დაკავებული იმ ტერიტორიის, რომელიც ჩაფიქრებული ქონდა საკუთარი ამ უსაფრთხოების ზონის შესაქმნელად, იმ ტერიტორიის მხოლოდ 15%, ანუ 85% ჯერ კიდევ შესასრულებელია. ანუ ჯერ ძალიან ადრე. ის არაპირებს დახევას? არაპირებს დახევას, ანუ ქვევიდან ამოსული სირიის სამთავრობო ჯარებიც, რომელიც ახლა უკვე ამ პროქურთულ ძალებთან ერთად იბრძვიან, ისინიც არაპირებენ დახევას და რამოდენიმე ადგილას უკვე ქონდათ მათ შეჯახება, კონფლიქტური სიტუაციები შეიქმნა. ამავე დროს თურქეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სამხედრო თვალსაზრისით ჩაიკეტა საჰაერო სივრცე.
რადგან თუ ჰაერიდან არ იქნება უზრუნველყოფილი და მხარდაჭერილი სახმელეთო ოპერაცია, როგორც წესი, ან ძალიან ნელა მიმდინარეობს, ან ძალიან დიდი მსხვერპლის ფასად მიმდინარეობს, ან ჩერდება. ამ მომენტისთვის ინტენსივობა შეჩერებული არის, ასე ვთქვათ. და ამ 15%-ს კიდე მას არ აწყობს 15% ტერიტორიის დაჭერდეს 15%. ამ როგორი ამ წლების განმავლობაში რეალური ქმედებები საერთაშორისო გამოხმაურებების სახით რამდენად არის მიზანმიმართული საერთაშორისო საზოგადოების გამოხმაურება და ძალისხმევა? ჩვენ ნახეთ ევროპის ლიდერთა განცხადებები და გაცილებითი, ასე ვთქვათ, ხისტი იყო ტრამპის განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ ის არის იმზად გაანადგუროს თურქეთის ეკონომიკა და ამ ჭრილში მე საქართველოს როლზეც აუცილებლად მინდა გავამახვილოთ ყურადღება. ის კონფლიქტი დაიწყო 8.5 წლის წინ და 9.5 მილიონზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა სამწუხაროდ. დასახიჭრდა 2 მილიონი და დაახლოებით 10 მილიონი ტოლვილად იქცა. ეს არის 21 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ტკივილი და სირცხვილი სირიის კონფლიქტის. სამწუხაროდ ეს გრძელდება და საერთაშორისო თანამეგობრობამ ვერ გამონახა გასაღები მის მოსაგვარებლად და ალბათ კიდე დიდხანს გაგრძელდება სამწუხაროდ, უნდა ვთქვათ. უბრალოდ ახლა ეს ალ და უფრო მეტად, ვიდრე ჩვეულებრივ რეჟიმში მიდიოდა ხოლმე სიტუაცია. მათ შორის რუსეთის, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში დამსახურებით ხორციელდება ყოველდღიური დაბომბები მშვიდობიანი მოსახლეობის, ქალების, ბავშვების და 10,000-ობით მსხვერპლი არის სწორედ რუსეთის დაბომბების შედეგად გაღებული. რაც შეეხება სანქციებს, რომელიც შეერთებულმა შტატებმა ამ შემთხვევაში თურქეთის წინააღმდეგ დააწესა, ეს არის შედარებით რბილი სანქციები, ოღონდ ეს არის პრეზიდენტის მიერ დაწესებული. ახლა მიმდინარეობს კანონპროექტის განხილვა კონგრესში, სადაც მოსალოდნელია, რომ კონგრესი, ანუ მეორე ამერიკულ სანქციებს დააწესებს, რომელიც კიდევ უფრო ძნელი იქნება თურქეთის ეკონომიკისთვის, ძნელად გადასატანი იქნება. ახლა მაინც უფრო სიმბოლურ ხასიათს ატარებს ის, რაც დღეს დააწესეს, გუშინ დააწესა ამერიკის პრეზიდენტმა. და ამავე დროს მოსალოდნელია, რომ ამ კვირაში იქნება შეხვედრა ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერების და ისინიც იმსჯელებენ, ისევე როგორც ნატოს წევრი ქვეყნების, ასე ვთქვათ, შეხვედრაც იქნება და იმსჯელებენ საერთო ქმედებებზე, თუ რა სახის ზომები უნდა იყოს მიღებული. ნახოთ, ჯერჯერობით ეს რაც არის დაწესებული, დიდი გავლენა არ მოახდენია თურქეთის ეკონომიკაზე და ასე ვთქვათ, ლირის კურს ასე კატასტროფული ვარდნა არ განუცდია. თამაში საუბარი განვაგრძოთ მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ. აიცემის სტუმარი გახლავთ ზურა ბატიაშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი. აღმოსავლეთმცოდნე, დღეს ჩვენ განვიხილავთ სირიაში მიმდინარე პროცესებს, თურქეთის პოზიციებს, ამერიკის ჩართულობას და მოსალოდნელ გავლენას საქართველოსა. დღის აქტუალური თემა. რეკლამის დრო რადიო იმედზე. ჭირდება თანხა საქმიანიან პირადი მიზნებისთვის. თუ ფლობ ბინას, კერძო სახლს, კომერციულ ან საოფისე პარკს, სვის კაპიტალი გთავაზობს 100,000 ლარამდეს ეს უძრავი ქონების უზრუნველყოფით. ეწვიე სვის კაპიტალის უახლოეს ფილიალს და მიიღე სასურველი თანხა ერთ დღეში. დაგვირეკე 032-2300-300. იმგზავრე მშვიდად. შეიძინე ვარდას აკუმულატორები უსასრულო გარანტიით თეგეტაში და შენს აკუმულატორს, რაც არ უნდა დაემართოს, ჩვენ აგინაზღაურებთ 100%-მდე თანხას. თეგეტა, შენთან ერთად უსაფრთხოებისთვის. 2-26-44-44. ვლადო ათანელი, 30 წელი სოფიო საოპერო სცენებზე. 30 ოქტომბერს, 19 საათზე, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპს. განსაკუთრებული შეთავაზება ლიბერტის სოციალური ბარათის მფლობელებს. ფარმადეპოში გადაიხადეთ ლიბერტის სოციალური ბარათით და ყოველდღიურად ეს საუკეთესო ფასი გულ-სისხლძარღვთა, ძვალკუნთოვან, დიაბეტურ, ენდოკრინულ, ანტიკოაგულანტურ და ოფთალმოლოგიურ ჯგუფში შემავალ მედიკამენტებზე. ფარმადეპო, ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობას ეზრუნავს. 2-33-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური.
არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. დღის აქტუალური თემა. გეოპოლიტიკა არის ნამდვილად აქტუალური თემა, მით უფრო თუ გავითვალისწინებთ შესაძლო გავლენებს საქართველოზე სირიაში მიმდინარე პროცესები, თურქეთის პოზიციები, რეაქცია საერთაშორისო საზოგადოების და მოსალოდნელ გავლენაზე საქართველოზე. სწორედ ამ საკითხებზე ვრჩელობთ დღეს ზურაბ ბატიაშვილთან ერთად, რომელიც გახლავთ აღმოსავლეთმცოდნე და რუნდელის ფონდის მკვლევარი. კიდევ ერთხელ მსურს მოგესალმოთ და გადაგიხადოთ უღრმესი მადლობა გაიცემაში სტუმრობისთვის. პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ არსებული რეალობის შესახებ, ვინ ვისთვის იბრძვის, ვის რა ინტერესს სიაქვს და საინტერესო ასევე როგორ წარმოგიდგენიათ ვითარების დათმობა, ან არის თუ არა მოსალოდნელი ცალსახად არაპირებს საკუთარი პოზიციის დათმობას პროცესში ჩართული არც ერთი მხარე, სად ხედავთ გამოსავალს, საინტერესოა და ბუნებრივია ამ ერთგვარ ძალიან ცუდი სიტყვა შესაძლებელია ვაკხანალიაში სად უნდა იყოს საქართველოს როლი, მით უფრო თუ გავითვალისწინებთ მინიმუმ ეკონომიკურ კავშირებს, თუ გავითვალისწინებთ თქვენ პირველ ნაწილში საუბრობდით რომ ამ ეტაპზე არ არის ძალიან მკაცრი სანქციები ამერიკის მხრიდან, მაგრამ არისო გზაში ხო, როგორც აღნიშნეთ, რაც საკმაოდ სერიოზულ გავლენას იქონიებს თურქეთის ეკონომიკაზე. მაშინ როდესაც ბმა არის საქართველოსი საკმაოდ დიდი თურქეთზე, აი ამ შემთხვევაში რა უნდა უქნათ ჩვენ? მოდი დავიწყოთ კითხვის პირველი ნაწილიდან, რაც შეეხება რა პერსპექტივა შეიძლება იყოს მოგვარების სამწუხაროდ არ ჩანს რაიმე ახლო მომავალში მოგვარების პერსპექტივა. ძალიან ბევრი მოლაპარაკებები და ძალიან ბევრი ფორმატები არსებობს და ეს ფორმატისთვის თუ არის რეალურ ასე ვთქვათ გამოსავალზე აგებული ღონისძიებები. ხარები ფიქრობენ რომ გამოსავალზე ორიენტირებულია, მაგრამ შემდეგში რაზეც თან ხდებიან, ხდება ხოლმე ყველა თავისებურ ინტერპრეტაციას ახდენს ამ შეთანხმების და როგორც წესი მეરે ირღვევა ეს ხელშეკრულებები და შეთანხმებები. არაერთი შეთანხმება მოხდა იგივე ასტანას ფორმატის ფარგლებში, სადაც რუსეთი, ირანი, თურქეთი ერთმანეთს ხვდებოდა, თუ ასევე მეორე არის ჟენევის ფორმატი, სადაც ასევე ხვდებიან, მაგრამ ნუ როგორც წესი დიდი მაინც და მაინც შედეგები არ დგება ხოლმე ამ აქედან მომდინარე და ძალიან მნიშვნელოვანი აქ ის რომ მაგალითად იგივე რუსეთი, ირანი, თურქეთი მნიშვნელოვანი ქვეყნებია, მაგრამ ამ ფორმატში არც ერთი არაბული ქვეყანა არ არის წარმოდგენილი და წვეტენ სხვა ქვეყნის არაბული ქვეყნის ბედს. თვითონ საკუთარი სირიის მოსახლეობა არ არის წარმოდგენილი და ახლა როგორ გადაწყვეტს იმათ მაგივრად სხვა მათბეც, ხო? ისევე როგორც დანარჩენი ახლა 22 არაბული ქვეყანაა და არც ერთი არ არის ამ ფორმაში. რატომ მივიღეთ ეს მოცემულობა ბატონ ზურაბ? იმიტომ მივიღეთ, რომ საერთაშორისო ურთიერთობებში არის ქაოსი, ანარქია და ყველაზე ძლიერი ვინც არის ის წვეტს ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ ლიდერად გამოდის რუსეთი და ამ ტრამპის ამ გადაწყვეტილებით, როდესაც გადიან ამერიკელები და შემოდიან რუსები ფაქტიურად, რუსეთი რჩება მოგებული ასე ვთქვათ მხარეთ ამ კონფლიქტში. მე არ ვამბობ იმას, რომ ეს კარგია, მაგრამ ნუ რეალობა არის ის, რომ იმ რეგიონში რუსეთი დარჩა მოგებული. ეხლა და აქამდე მოგვარდებოდა ამ კონფლიქტის ადვილად მოგვარება რომ შეიძლებოდეს, იმიტომ რომ ადგილზე სხვადასხვა ძალებია წარმოდგენილი, ადგილზე ვინც იბრძვის და ეხლა რომელ მხარესაც უპირატესობა აქვს და ამის გამო წარმოიშვა სირიაში კონფლიქტი, რომ უმცირესობა მართავდა უმრავლესობას და უმრავლესობას ჩაგრავდა, ანუ ეს იყო ალავიტური უმცირესობა, რომელიც ასადის კლანის გარშემო არის შეკრებილი, მართავდა სუნიტურ უმრავლესობას და უკმაყოფილება აქედან მომდინარეობდა. ქვეყანაში არ იყო დემოკრატიული არჩევნები, არც დემოკრატიული გზით შეცვლის შესაძლებლობა და ამიტომ ეს გადაიზარდა შეიარაღებულ აჯანყებაში. ეს არ აღმოფხვრილა პირიქით. ამას დაემატა ის, რომ დაჩაგრულ მხარეს დაახლოებით 900,000 ადამიანი მოუკლეს და როგორ წარმოგიდგენიათ, ახლა კიდევ უფრო განზრახულია. ეს შეიძლება ასე ვთქვათ ჩაახშონ ოღონ დროებით გრძელვადიანად, ძალიან ძნელია რომ იარაღის ძალით, მხოლოდ შიშველი იარაღით მოაგვარო ფაქტურად მთელი ქვეყანა დაანგრიეს ბოლომდე. დღეს სირიის აღდგენას ჩერდება 700 მილიარდი აშშ დოლარის დახმარება, რომელსაც რა თქმა უნდა ვერავინ ვერ გაიღებს, იმიტომ რომ გამარჯვებული ჭყალებში მხარეები რუსეთი, ირანი და ასადის რეჟიმი თავად არიან ეკონომიკურ თვალსაზრისით ძალიან ძიმე მდგომარეობაში და არავინ არ აპირებს ამ ხელათანხის გაღებას, რო არაფერი ვთქვათ იმაზე, რომ
მთელი თაობები გაიზარდნენ სკოლის, ელექტროენერგიის, სამედიცინო მომსახურების გარეშე და ძალიან ძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში არიან ისინი. დაახლოებით 9000-ზე მეტს აქვს სხვადასხვა სახის ფსიქიკური აშლილობის ნიშნები. იმიტომ რომ მუდმივად დაბომბების ქვეშ იყოფა. შესაბამისად პერსპექტივა კიდევ უფრო ბუნდოვანი ხდება ამ თვალსაზრისით. თქვენ აღნიშნეთ, რომ ამერიკა გადის და რუსეთი იკავებს მის ადგილს, ხო? ხდება მის ადგილმონაცვლეს. თქვენთვის აჩვენს დამატებით ეჭვებს? ეჭვები, რა თქმა უნდა, არის და ეს მაინც და მაინც სასიამოვნო სიგნალები არ არის რეგიონში. ეს ნიშნავს მორიგებისკენ, ამ ორი გიგანტის მორიგებისკენ გადადგმულ კარტას. მორიგებისკენ არა, ამ შემთხვევაში დაემთხვა ტრამპის და თქვა რუსეთის ინტერესები, ტრამპს წინა საარჩევნო დაპირება ჰქონდა შესასრულებელი და ამ დაპირებას ასრულებს. კითხვის მეორე ნაწილს რაც შეეხება საქართველოსთან მიმართებაში, საქართველოსთვის ამ კონფლიქტს აქვს ორი განზომილება, ერთი არის ეკონომიკური და მეორე არის უსაფრთხოება. დავიწყოთ ეკონომიკური ახრით. შარშან ჩვენ დავინახეთ, როდესაც თურქეთის წინააღმდეგ სანქციები ოღონდ სხვა საქმეზე ბრანსონის ამერიკელი მღვდლის ბრანსონის დაპატიმრების თაობაზე დაწესებული სანქციების გამო თურქული ლირა გაუფასურდა და შემდეგში ამას მიყვა ქართული ლარიც. ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს ყო ხელოვნური თუ პირდაპირ კავშირში მყოფი დამოკიდებული ჩვენ პირდაპირ ვართ ეკონომიკურად დამოკიდებული, ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორი საქართველოსთვის თურქეთია და ამავე დროს 10000-ობით ჩვენი მოქალაქე ცხოვრობს და მუშაობს თურქეთში, რომლებიც იქ ხელფასს იღებენ თურქულ ლირებში და თურქულ ლირებში აღებული ხელფასი თუ ნაკლები უცხოური ვალუტის შეძენას და აქეთ გამოგზავნა შეძლებენ. შესაბამისად, ნაკლები თანხა შემოდის და ეს აისახება საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობაზე უარყოფით. მეორე ეს ერთი ფაქტორი. ეს ერთი, ვთქვათ, მეორე თურქ ინვესტორებს, რომლებსაც პოტენციურ ინვესტორებს, რომლებიც საქართველოს ინვესტიციებს ახორციელებენ, თუ იქ ეკონომიკური კრიზისი იქნება, ნაკლებად ექნება დრო და საშუალება იმისი, რომ საქართველოს ინვესტიციების განხორციელებაზე იფიქრონ. რაც შეეხება უსაფრთხოებას, უსაფრთხოების თვალსაზრისით ჩვენ დავინახეთ, რომ სირიაში მიმდინარე კონფლიქტში მონაწილეობენ როგორც ჩვენი მოქალაქეები სამწუხაროდ, ისე ჩრდილოკავკასიელები და ხშირად საქართველოს განიხილავენ როგორც ტრანზიტულ ქვეყნად და ჩვენ დავინახეთ სამწუხარო გამოცდილება გვაქვს ჩატაევისა და მისრასთან დაკავშირებით, რომლებაც სწორედ საქართველო აირჩიეს იმ ადგილად, სადაც ტრანზიტულად თუ აქ სხვადასხვა მიზნები შეიძლება იყოს, შეიძლება დასვენება იყოს, იმიტომ რომ ადამიანი მუდმივად ვერ იბრძოლებს წლების განმავლობაში, აქ შეიძლება იყოს ჭრილობების მოშშება და ვიცით თუ ჩატაევსა ჭრილობები ქონდა, ეს შეიძლება იყოს უბრალოდ ახა ძალების მოკრება, გამოზამთრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ეს ჯიჰადისტური ჯგუფების ნაწილი საქართველოს განიხილავს როგორც ერთ-ერთ მიმართულებად. ეს დავინახეთ, რომ ამ თავდასხმების და ამ არეულობებით ისარგებლა ჯიჰადისტებმა, ისარგებლეს, რომლებიც ციხეებში იყვნენ გამოწვეული და 800 კაცი გაიქცა, მათი და მათი ოჯახის წევრები გაიქცნენ ამ ციხეებიდან და დაიძნენ ჩრდილოეთით ან თურქეთის მიმართულებით, როგორც ყველაზე ახლო გეოგრაფიულად მდებარე ქვეყანა და ნუ ეხლა ჩატაევიც თურქეთიდან შემოვიდა. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ. სამწუხაროდ არ ვიცით ჩვენ მაგალითად ამ 800 კაცში რამდენი იყო საქართველოს მოქალაქე. საფრანგეთმა იცის და საფრანგეთმა დღეს საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა გამოაცხადა, რომ მისი 9 მოქალაქე არის მათ შორის ამ გაქცეულებს შორის. დიდი ალბათობით ეს ინფორმაცია ექნება ამერიკელებს და იმედი მაქვს, რომ ჩვენი შესაბამისი ორგანოები ითანამშრომლებენ ამერიკელ კოლეგებთან იმისთვის, რომ დადგინდეს ვინ და თქვათ რამდენი საქართველოს მოქალაქე იმყოფება აქ. და შესაბამისად, ნუ ამ მიმართულებით გასაძლიერებელი იქნება საზღვრის დაცვა და სხვა ზომები იქნება გასატარებელი კიდე. და შევაჯამოთ, თუ შეიძლება ჩვენი საუბარი, ასევე უნდა ჩაერიოს თუ არა საქართველო თუნდაც პოზიციების გამოხატვით ღიად ამ დაპირისპირებაში. რა როლი უნდა ქონდეს მას? ზოგადად საქართველო მონაწილე არის საერთაშორისო კოალიციის, რომელიც შეიქმნა ამ ISIS-ის წინააღმდეგ და ამაში ჩვენ პოზიცია დაფიქსირებული გვაქვს. მეორე საკითხია, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, რეალურად ფიზიკურად ნაკლებად მონაწილეობდით იმ სამხედრო კონფრონტაციაში, რომელიც სირიაში მიმდინარეობდა. რაც შეეხება ამ დაპირისპირებას, რომელიც დღეს ახლა იწყება, ვთქვათ, დასავლეთსა და თურქეთ შორის, ჩვენ რა შეიძლება ნაკლებად უნდა ჩავერიოთ და არ უნდა ავიყოთ ასე ვთქვათ წინა ფრონტზე, რატომ? იმიტომ რომ თურქეთი არის ჩვენი
სტრატეგიული პარტნიორი და ნატოში სიდიდით მეორე ჯარის მეორე სიდიდით ჯარის მეორე ნომერია და ნომერი პირველი არის შეერთებული შტატები. ანუ ამ პოზიციაში ახლა ჩვენ არა ვართ არგო სტრატეგიული პარტნიორები გარკვეულად ორი სტრატეგიული პარტნიორია შეერთებული შტატების და თურქეთის ჩვენ არ გვაწყობს მათ შორის დაპირისპირება, თუმცა არც უნდა ვიყოთ რომელიმე მხარის დამჭერი, მით უმეტეს ასეთი მოთხოვნა მათი მხრიდან არ არის დაყენებული და უნდა შევეცადოთ რომ მაქსიმალურად დისტანცირებული ვიყოთ. დისტანცირებული ვიყოთ კონფლიქტური და დაპირისპირების ასე ვთქვათ ორომტრიალიდან. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ დროს უნდა გავაკეთოთ უსაფრთხოების გაძლიერება. ამ დროს ჩვენ უნდა ვიყოთ ყურადღებით, ერთი უნდა ძალიან დეტალურად ვიცოდეთ იქ ადგილზე რა ხდება და რა ჯგუფები იწყებენ მოძრაობას და რა მიმართულებით მოძრაობენ. ამ ინფორმაციის ფლობა ძალიან მნიშვნელოვანი და მეორე ეს არის საზღვრის დაცვა, მესამე არის თანამშრომლობა იმ ქვეყნების უსაფრთხოების და სპეცსამსახურებთან, რომლებსაც შეხება აქვთ თქვათ ამ ჯგუფებზე უფრო მეტი იციან ვიდრე ჩვენ, მაგალითად ეს არის შეერთებული შტატები, ეს არის საფრანგეთი, იგივე თურქეთი, რადგან მეზობელია და რადგან იქაც ხდება ხოლმე მათი გადმოდინება და თურქეთში ხშირად ხდება. დღე არ გავა რომ არ დაიჭირონ თქვათ ეს ჯიჰადისტური ჯგუფების წევრები და სწორედ აქედან გამომდინარე იყო რომ მათი ნაწილი ცდილობს სუსტი წერტილების გამონახვას და იქით გაღწევას და თქვათ ეს მარტო საქართველო არ არის სხვათა შორის და ერთ-ერთი მიმართულება უკრაინაც არის, იმიტომ რომ სადაც ისინი ფიქრობენ რომ სახელმწიფო არის სუსტი, მათ შეუძლიათ მიაჩნიათ რომ ფეხის მოკიდებაც არის თქვათ შესაძლებელი. და ბოლო კითხვათ მსურსზე კიდევ ერთხელ დაგისვათ და უფრო დაწვრილებით კითხოთ და გაცემა ფაქტობრივად სრულდება, როცა საუბრობდით მოვლენათა პერსპექტივის შესახებ, ხო? რა, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები თურქეთსა და სირიაში, შორის ამ ეტაპზე რამდენი შეიძლება იყოს კონკრეტულად მიზანზე ორიენტირებული და შედეგიანი სანქციები, რომელსაც ამერიკა კიდევ უფრო მეტად აანონსებს. ჯერჯერობით რაც დავინახეთ ეს პირველი სანქციები რაც დავინახეთ, ამას რეალური გავლენა არ მოუხდენია, ლირის კურსი ისე ისეთია და ასე ვთქვათ ეკონომიკაზე დიდი გავლენა არ აქვს. ნახოთ მეორე სტრატეგია. თურქეთის პოზიციები არის ურყევი კლავიტებზე. თურქეთის პოზიცია ურყევია, რა თქმა უნდა, თურქეთი პოზიციებს არ შეცვლის, იმიტომ რომ მისი მიზანი სტრატეგიული რაც არის ეკონომიკური სანქციები ამას ვერ შეაჩერებს. მეორე საკითხი არის შიგნით ეკონომიკური სიტუაცია, რა მიმართულებით შეიძლება წავიდეს ეს პოლიტიკური კრიზისი, ხომ არ არის შესაძლებელი შექმნას ქვეყნის ჯერჯერობით ნაკლებად, იმიტომ რომ თურქეთი არ არის ესეთი ქვეყანა, რომელსაც ერთდღიანი რაღაც სანქციით შეიძლება რომ პოლიტიკური კრიზისი გამოიწვიოს. თურქეთს დიდი სახელმწიფოებრიობის ტრადიცია, სადაც ერი ბერი ერთად გება ხოლმე ეროვნული ინტერესების დაცვაზე, როცა მიდის საქმე. ამიტომ მე ძალიან შეიძლება პესიმისტი ვიყო, მაგრამ ამ ეტაპზე ვერ ხედავ უახლოეს ხანში ამ სიტუაციის ასე ვთქვათ გამოსავლის ისეთი სახის გამოსავლის მოძებნას, რომელიც ყველასთვის მისაღები იქნება. ჯერჯერობით არ არის განმუხტა როდის ხდება ხოლმე, განმუხტა ხდება როდესაც პიკს აღწევს რაღაც დაძაბულობ. ჯერჯერობით პიკთან არ არის მისული, ამიტომ ჯერ სამწუხაროდ უნდა ველოდოთ პიკს და შემდეგ შეიძლება საუბარი ალბათ მის განმუხტაზე. ბეტონო, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხსნათ. სამწუხაროდ ვერ გავაკეთე პროგნოზი ისეთი, რომელიც ძ ოპტიმიストური იქნებოდა, მაგრამ ნუ რეალობა უნდა ითქვას როგორც არის. უღრმესი მადლობა. 9 ოქტომბრიდან დაწყებული სამხედრო ოპერაციები გრძელდება თურქეთსა და სირიაში შორის. თურქეთის ოფიციალური პოზიცია ჩვენთვის ცნობილია, რომ ის არაპირებს დათმობას. მეორე მხრივ ამერიკა იმუქრება თურქეთის ეკონომიკის განადგურებით. ამ შემთხვევაში ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მთავარი რეკომენდაციები ჩვენ მივიღეთ დღევანდელი სტუმრისგან, როგორი უნდა იყოს საქართველოს პოზიციები ამ დროს. ზურა ბატიაშვილი გვსტუმრობდა, მკვლევარი აღმოსავლეთმცოდნე, სირიაში მიმდინარე პროცესები, თურქეთის პოზიცია, ამერიკისა და ევროპის რეაქცია და მოსალოდნელი გავლენა საქართველოზე გახლდათ გაცემის მთავარი თემა. გიხდით უღრმეს მადლობას. სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი და გემშვიდობებით ხვალამდე.